ტრაგედია ფოთში მალტაყვაში 9 წლის ბავშვი დაიხჩო. ის პლაჟზე მშობლებთან ერთად იმყოფებოდა თვითმხილველების თქმით შემთხვევის ადგილზე მისულ სამაშველო და სასწრაფო დახმარების სამსახურებს მოზარდი უკვე დარდასრული დახვდათ. სამედიცინო ექსპერტიზის შემდეგ დაღუპული ფოთის კლინიკური საავადმყოფოდან რუსთავში გადაასვენეს. ოჯახი მალტაყვაში დასასვენებლად რუსთავიდან ჩავიდა. ლეზი მოხდა სამწუხარო ამბავი რუსთავიდან ჩამოსულები იყვნენ დასასვენებლად და 9 წლის ბავშვი დაიღუპა თაბალწყალში.